მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ ვაგრძელებთ ამოცანების განხილვას ყვავილიძის საალგებრის სახელმძღვანელოდან პირველი თავიდან. ჩვენ ვართ ახლა გაჩერებული 1-91-ზე და აბა მოდი შევუდიოთ ერთად ამ ამოცანებს. 1-91. ნატურალურ რიცხვთა რამდენი mn წყვილი არსებობს? m და n ნატურალური არ დაგვავიწყდეს. თუ m ორნიშნაა, okay, m ორნიშნაა და m-ის n-ზე გაყოფისას განაყოფია 6 ნაშთი 9, ანუ m რომ გავყოთ n-ზე განაყოფი არის 6 ნაშთი 9. ну უნდა ვიპოვოთ მეგობრებო mn წყვილი, ხო, რამდენი mn-ი არსებობს? okay, რამდენი ასეთი mn-ი არსებობს? საერთოდ მე მომხრევარ ჩვენ ამოცანები ვაკეთოთ აი ასოციაციურად როგორ რა უпростоრად ჩვენ ისე გქონდეს დამუშავებული საკითხები მით უმეტეს როდესაც კონკრეტული გამოცდისთვის ვმზადებით რომ მალმალი ამოტივტივდეს თავში მოცემულ საკითხთან ამოცანაში საჭირო საკითხებთან დაკავშირებული მომენტები. ну ეგ ახლა ხშირად ჩვენ დაუნებურად ხდება ქვეცნობიერი როდესაც ბევრი გაქვს ნამუშევარი ამას აკონტროლებს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია წელიწადზე დავგეგმოთ, რომ გამართლებაზე არ ვიყავით დამოკიდებული და სწრაფად გავახსენდეს კონკრეტული საკითხები. ახლა როდესაც ჩვენ გვესვის ორნიშნა რიცხვი, რასთან ასოცირდება ეგ, ხო? აი მინდა არ მინდა რატომღაც თავში მომდის ასეთი რაღაც, ხო? ну ათობითი ჩანაწერი ორნიშნა რიცხვის, ეს არის 10a + b. ну ასე შემდეგ გარკვეული მომენტები ამ საკითხთან დაკავშირებული გადახსენდებათ. ახლა როდესაც ნაშთს ამბობენ, ну რა თქმა უნდა, როცა განაყოფი ვიცი, ნაშთი ვიცი, ახსენდება ნაშთიანი გაყოფის გამოსახულება, როდესაც გასაყოფი უდრის გამყოფი n გამრავლებული განაყოფზე 6-ზე, ანუ 6n იქნება დამატებული 9, ხო? ну ასეთი რაღაცები შეიძლება გავხსენდეს ახლა ჩვენ ამოტივტივდეს თავში და როდესაც ამოცანას პირველად აკეთებ გეგმა, ამდე ცოტა დაძაბული ხარ, არ გაქვს ემოციურად ან რეალურად იმის დრო რომ შენ თავიდანვე მიხვდე რომელი იქნება უფრო ეფექტური დასაწყისი, რომელი ნაკლებ შედეგიანი და თავიდანვე ყველაფერი დაგეგმო რთულია. ამიტომ ასოციაციურობა, კაი მომენტი გამახსენდა დავწერე და შეგიძლია ახლა ეს ორივე რაღაც გაანიფო ერთ ამოცანაში, აი თქვათ m-ი აღნიშნა, მე ორნიშნა რიცხვით, მე ამდგარიყავი და ეს ორნიშნა რიცხვი ჩამეწერა რომ არის 6n + 9 და რაღაცები ასე გვესაუბრა რა. მაგრამ ხანდახან მეგობრებო ну საჭიროა მაინც მიმართოთ დედუქციას. ახლა აქ ისე იკვეთება სიტუაცია. m-ის ორნიშნობა რა თქმა უნდა გადამწყვეტი ფაქტორია, მაგრამ ამოხსნის პროცესში პრინციპში მაინც მეორადი მომენტი გამოდის. აი თვითონ ამოხსნის პროცესს როგორ შეიძლება შეუწყოს ხელი. ну გვიწევს ხოლმე გარკვეულ სხეულზე წასვლა, ჩვენ ახლა შეიძლება დასაწყისთვის ორჯერ მეტი დრო დავხარჯეთ, ვიდრე ამოცანისთვის იყოს საჭირო, მაგრამ გამოიკვეთა კონკრეტულად რა უფრო ხელსაყრელი შეიძლება იყოს. ახლა რატო იქნება ხელსაყრელი აი ასე გავყვეთ ამ სიტუაციას? ჩვენ შეგვიძლია არ არის სავალდებულო ყოველთვის მკაცრი რაღაც მათემატიკური ფორმულირებებით გავაკეთოთ, დავწეროთ ფორმულა, განტოლება, რომელსაც ამოხსნით, პირდაპირ დაგვიჯდება პასუხი. ძალიან ხშირად და საკმაოდ ხარისხიანი მათემატიკური მეთოდია გამოვიყენოთ სინჯვის ხერხი, ჩასმის ხერხი, რაღაც კანონზომიერება, ბევრი მაგალითი ჩამოვწეროთ და კანონზომიერება აღმოვაჩინოთ. აი თუნდაც აქ ახლა ჩვენ მეილის მაგივრად რომ შევიტანოთ რიცხვები, ხო? და დავიწყოთ ახლა მაგალითად ნულს ვერ ჩავწვით, იმიტომ n ნატურალური უნდა იყოს და ნული არ არის ნატურალური. და ნუ დავიწყოთ აი მაგალითად n რომ იყოს 1. მაშინ m რა გამოვა? m ხო გამოვა 6 × 1 + 9 რა, ანუ ეგ 15-ია. მე n რომ იყოს 2. ნუ მარტივად დავწოდებით მეგობრებო, ახლა ყველა მაგალითი ასეთ დამარცვით თუ არ ჩამოვწეროთ.
ეგ იქნება უბრალოდ 6 უნდა დავუმატოთ, ხო, ამ ყველაფერს ახლა, ან იქნება 21 და ასე შემდეგ, n თუ არის 3, m იქნება კიდე 6 დავუმატებ 27 და მოდი ჩამოვწერე ახლა ამას 27-ს კიდე 6, 33, 39, 45 და ხო ცხადია რომ რაღაცა უსაშველო დიდი დროც არ წავა ახლა ამის ამოცნაზე ყველა ორნიშნა რომ ჩამოვწერო და მივიღებ რა შედეგს იდეაში. მაგრამ მაინც ვთქვი ალბათ ახლა გული მიგვხვდება აქ რომ საკმაოდ დროტევადი მეთოდია ეგ და ალბათ შეიძლება და რა დროს თვლით რაღაცას უფრო დროტევადად და ცოტა ფუჩხარჯად რა დროს იფლება 60-70-ზე დახარჯული დრო თუ უფრო მარტივი ანუ შედარებით ნაკლები დროში ამოხსნადი მეთოდიც არსებობს. თან თუ ეს მეთოდი არ საჭიროებს რაღაც განსაკუთრებულ სპეციფიურ ცოდნა გამოცდილებას. აი რა შეგვეძლო ახლა გამკეთებული. მართალია ჯერ ჩვენ უტოლობები არ გვისწავლია, მაგრამ ითვლება თუ ამ წინს გადიხართ ახლა რომ უფრო მაღალ კლასებში ხართ, აბიტურიენტი ხართ და შესაძლოა დაღეჭილი, კარგად დამუშავებული არ გქონდეთ, მაგრამ მაინც გისმოდით უტოლობის იდეა, ხო? აი თუ m ორნიშნა არის, ხო ცხადია რომ ის 9-ზე მეტი იქნება და მეტიანი ტოლი იქნება 10-ზე და ნაკლებიანი ტოლი იქნება 99-ზე. მოდი ეს ითქობა არის და დროებით. მოდი ასე გული არ არის, უბრალოდ არ გვინდა და თან ეწეროს. შევხედოთ. ანუ სინჯვის ხერხით თავისუფლად შეიძლება ეს გავაკეთოთ, უბრალოდ საკმაოდ ბევრი საწყერი გამოდის მეგობრებო. ბოლომდე რომ ვიყავთ ახლა ეს ამოცანა. რა იქნებოდა უფრო მარტივი მიდგომა? აი თავიდანვე დაგვიფიქსირებინა m ორნიშნა რო არის, აი აქვე დაგვეხურდავები და ეს ორნიშნობა რას ნიშნავს? ანუ a b t ანუ ათობით სისტემაში ჩაწერასაც ნიშნავს, მაგრამ თან ხო ნიშნავს რომ 10-ზე მეტიანი ტოლია და 99-ზე ნაკლებიანი ტოლი. ანუ ხო m6n + 9 თუ m არის, ხო გამოდის რომ 6n + 9 მეგობრებო მეტიანი ტოლია 10-ზე და ნაკლებიანი ტოლია 99-ზე. ანუ ეგ იგივეა, ყოფილები თქვენ რომ დაგეფიქსირებინათ რომ 6n + 9 მეტიანი ტოლია 10-ზე. რატო? იმიტომ რომ ორნიშნაა m და 10-ზე ქვემოთ ვერ იქნება, სულ ცოტა 10 არის, ხო? და 6n + 9 მეგობრებო ნაკლებიანი ტოლია 99-ზე. რა გამოდის ახლა აქეთ? ერთგვარი სისტემაა, ხო? ეს აქედან გამოდის, დავწერთ ახლა ამას. გამოვიყენოთ ახლა ტოლობის ერთი მხრიდან ორი მხარეს აი 9-ს გადავიტანთ, აქეთ გადმოვა ეს იქნება 6n მეტია ტოლი 1-ზე, ანალოგიურად აქ 6n ნაკლებიანი ტოლია 90-ზე და აქედან გამოდის რომ 6 გადმოვა გაყოფით n მეტიანი ტოლია 1/9-ზე და n ნაკლებიანი ტოლია 15-ზე. ანუ აქ მივიღებდით რას? n როგორი რიცხვია? ნატურალური რიცხვია, ხო? მე მაინტერესებს ახლა რაოდენობა. n რამდენიც იქნება, აი ამ პირობას რომელიც დააკმაყოფილებს. ზუსტად იმდენიც არ იქნება m-იც, ხო? წვილებია ესენი. მე იდეაში მირად აი ამ მისის საშუალებით მაქვს გამოსახული n არა, m-ზე წაყენებული პირობით შევზღუდე მე, რომ n ასეთი იქნებოდა. შესაბამისად ახლა მეგობრებო, თუ 11-ზე მეტია n, რა შეიძლება იყოს სულ ცოტა? 1 ხო? ერთზე პატარა ნატურალური რიცხვი არც არსებობს და 1-ია. და 15-ზე ნაკლებიანი ტოლი, ანუ 15-მდე შემიძლია ავიდე. ყველაფერი მაწყობს ეს რა. რამდენი მნიშვნელობაა n-ის ასეთი? 15. ესე იგი, m-იც რამდენი იქნება? 15. ანუ რამდენი წყვილი არსებობს შესაბამისად, რამდენი n-იცაა, ხო? ანუ 15. პასუხი არის 15. ანუ იდეაში ჩვენ რომ
გაგვიგრძელებინა ახლა ასე გაკეთება, აი ასე რომ გაგვიგრძელებინა მეგობრებო ამის შესრულება გაკეთება, აა ეს ისე ბევრიაწერი იქნებოდა 1 2 3 4 5 6 შედეგი უკვე მიწერია და 9 შედეგსაც მალევე დავწერდი რა 45 დამატ შემეძარა ახლა უბრალოდ აქტორი აი რომ გავაგზავნოთ 45 დამატებული 6 51 ამას დამატებული 6 57 ამას დამატებული 6 63 ამას დამატებული 6 69 75 81 87 80 13 და 99. დავთვალოთ, აბა 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15. დიახაც 15 პასუხი იქნებოდა და სინჯვის მეთოდითაც საკმაოდ სწრაფად გახვიდოდით ფორს. კარგი, ნუ მეგობრებო, ახლა პასუხი არის 15, ცოტა თემიდან გადავხვევ, თუნდაც ახლა გავთ გარკვეული ემოციით ვარ დატვირთულებით, რომ ზოგჯერ მოსწავლეები ახლა საკმაოდ ცლად გავაკეთე, ხო, ეს ამოცანა. სამწუხაროდ მოგვიწია წინსწრებად გარკვეული მომენტის გამოყენება, რომელიც ჯერ ახსნილი არ აქვს, ფაქტობრივად ჩვენ უტოლობათა სისტემა გამოვიყენეთ. თუმცა მის გარეშეც მშვენივრად გავაკეთეთ, აგერ არანაირი კაცრი მათემატიკური მიდგომა არ გამოგვიყენებია. საკმაოდ კაცრია და არაფერი საურჭოფო აქ არ არის, მაგრამ რაღაც ისეთი მეთოდი, რომელიც გარკვეულ გამოცდილებას საჭიროებს, არ გამოგვიყენებია ხა ჩვენ, ხო, აი პირველი მეთოდი აგერ ამოვხსენეთ და ხშირად მოსწავლეებს აქვთ ხშირად რა ზოგჯერ ასეთი მომენტი, როდესაც ანახსნელს, აი ამს გავს ვიდეოს უყურებენ, მაინც უჩნდებათ ხოლმე განცდა რომ ვერ გაიგეს. აი შეიძლება მართლაც ასე იყოს. შესაძლოა ეს ახსნა, ზოგიერთი სხვა ამოცანის ახსნა არ იყოს უნივერსალური ხასიათის, რომ ყველას ყურს მოეცხება მალამოთ, მაგრამ მაინც ძალიან ხშირ შემთხვევაში თუ მოусმინეთ ამას და ვერ გაიგეთ, უფრო მეტად არის ნებისყოფის პრობლემა, უფრო მეტად არის უყურადღებობის პრობლემა. ხშირად მოსმენა არ ნიშნავს, რომ ხარისხიანად ისმეთ. ამიტომ იბრძოლეთ ბოლომდე. კიდევ ერთხელ მოусმინეთ, კიდევ ერთხელ. აუცილებლად ამ ვიდეოებს აქ თან დაერთვება ლინკი თეორიების, სადაც მეტნაკლებად დეტალურად არის გაწერილი წინა პირობები ამათი ნაშთის ზოგადი თვისებები, ზოგადად ნაშთიან გამოსახულებას, გაყოფის გამოსახულებას რომ ამბობ, გაყოფადობის წესზე სხვა შესაბამისი მასალა და მასაც წაიკითხავთ, ამასაც მოусმენთ და პრობლემა არ უნდა იყოს გაგების აღქმის. თუ ისე პრობლემა რჩება, გთხოვთ უფრო მეტი იბრძოლეთ რა. კარგი. ახლა მოდი შევტიოთ 1/92-ს. თუ x-ი ნატურალურ რიცხვს მარჯვნიდან 5-ს მივუწერთ, ანუ ჩვენ გვაქვს x-ი და ნუ როგორ გარდავქმნით ახლა გარდაქმნა მოხდა, მარჯვნიდან მივუწერეთ 5-იანი. ახლა მეგობრებო, როდესაც ჩვენ ამას ასე ვაკეთებთ, ფაქტობრივად ათობითი ჩანაწერის იდეას ვახორციელებთ, იმიტომ რომ 5 ციფრია და x-იც ნახატივით უნდა განვიხილოთ, აქ ხო ჩვენ აქ გამრავლება იგულისხმება და არაფერი, მარჯვნიდან მივუწერეს სიმბოლო. მაშინ თავზე ხაზი უნდა გაუსვათ, რომ იქნეს დაინახო, რომ გამრავლება არ არის რაღაც ციფრებით არის აქ მოცემული რა. რა რიცხვი მიიღება? ხო, მეგობრებო, ეგა კლასიკური სიტუაცია. რა რიცხვი მიიღება, ანუ როგორ შეიძლება ქვები ეს სხვაგვარად ჩავწეროთ. ალბათ უკეთესი იქნებოდა ასე თუ ვიტყოდით, იმიტომ რომ რა რიცხვი მიიღება და მოსწავლე შეუძლია უპასუხოს, აი ეს რიცხვი მიიღება. ალბათ უკეთესი იქნებოდა, აი როგორ შეიძლება ეს ჩანაწერი ცოტა სხვაგვარად, თუნდაც გამოსახულების, ალგებრული გამოსახულების სახით ჩავწეროთ და აი რა გარდაქმნა განიცადა ამ შემთხვევაში რიცხვმა. შეგიძლიათ პატარა მაგალითები მოვყვანოთ თქვენ თავს, აი მაგალითად მაქვს 11 და მივუწერე მარჯვნიდან 5, რა მოხდა 115 გახდა, სიტყვაზე თქვათ მაქვს 223 მარჯვნიდან მივუწერე მას 5-იანი რა გარდაქმნა განიცადა 2 2 3 5. ახლა აქ რო 115-ს გამოვაკლოთ 11, თლად რაღაც ისეთი კანონზომიერება არ გამოიკვეთება, ანუ არის 104, 2235-ს რო გამოვაკლოთ 223 კიდევ რაღაც რიცხვია, ას რაღაცა და შეიძლება არ გამოიკვეთოს კანონზომიერება, ვერ დაინახო. და რა მაგალითიც არ ჩამოწეროთ, ერთი ნიშანდობლივი მომენტი რა არის?
ერთი ნიშნით იზრდება ჩანაწერი, ხო? იყო ორნიშნა, გახდა სამნიშნა. იყო სამნიშნა, გახდა ოთხნიშნა, ხო? და როდესაც შენ ნიშნის გაზრდა გინდა, როგორ იქცევი? ყველაზე მარტივად. აი, მოქმედებებით. ჩვენ ხო სხვაგვარად მინდა ახლა მოქმედებებით მინდა ჩავწეროთ, გამოსახოთ, აი ეს ცვლილება, გამოსახოთ, აი დამატება, გამრავლება, გაყოფით, გამოკლებით, აი ასე მინდა გამოსახოთ ახლა ეგ და მოქმედებით როგორ გამოისახება ერთი ნიშნის მატება. ასე გამრავლებით, ხო? ანუ თუ იყო ორნიშნა და გინდა გახდეს სამნიშნა, ყველაზე ნაღდი მოქმედება, ну, ბევრად შეიძლება გამოსახოთ, მაგრამ აი უნივერსალური ორნიშნაზეც, სამნიშნაზეც, ოთხნიშნაზეც რომ ჭრის, ეს არის გამრავლო 10-ზე. დამატებით არ გამოვა, იმიტომ დამატებით მეგობრებო, ახლა ორნიშნა და სამნიშნა რომ მიიღო, სულ ცოტა 100 უნდა დავუმატო, ხო? უпростად ყველა ვარიანტში 100 უნდა დავუმატო, რაც არ უნდა ორნიშნა ქონდეს, დავუმატე 100 და ნუ გახდება სამნიშნა, ხო? უпростად 90 უნდა დავუმატო. ყველაზე პატარა ორნიშნა რო ქონდეს 10-იანი, დავუმატებ 90 და გახდება სამნიშნა, მაგრამ 4 ნიშნა რო ყოფილიყო, ეყოფა მას 90-ის დამატება, რომ გახდეს 5 ნიშნა ერთი ნიშნით მოიმატოს. ანუ ისი თქვა მინდა, რა არის ისეთი უნივერსალური მოქმედება ნაბიჯი, რომელიც ნებისმიერ ნიშნიან რიცხვს გახდის ერთი ნიშნით დიდს. 10-ზე გამრავლება. ანუ თუ მე x გავამრავლებ 10-ზე, რა მოხდება მეგობრებო? მივიღებთ x-ი 0, ასეთ რაღაცას, ხო? ანუ 11 რომ გავამრავლებინა 10-ზე, მივიღებდით 100-ს. ანუ წლის რიცხვი წერილი 0. 223 რომ გამრავლებინა 10-ზე, მივიღებდით მოკლეები 2230, ანუ საწყის რიცხვს წერილი 0. მაგრამ შენ გინდა საწყის რიცხვს ეწერებოდეს 5 და მას როგორ გამოასწორე? დავუმატე 5-იანი და მორჩა დავთავრდა. ანუ რა მოხდება? სინამდვილეში რა უნდა გავაკეთოთ? x5 რომ მივიღოთ, ჯერ x უნდა გავამრავლო 10-ზე და მე უნდა დავუმატო 5. მორჩა დავთავრდა. 10x + 5 არის პასუხი. კარგი მეგობრებო, მოდი გავაგრძელოთ საუბარი. 1.93 შეიძლება თუ არა სამი მომდევნო ნატურალური რიცხვის ჯამი იყოს მარტივი რიცხვი. ანუ მე ავიღო ნატურალური რიცხვი n, n + 1, n + 2, ჩვენ უკვე მსგავსი პირობა რომ მოცემულია სამი მომდევნო რიცხვი გვაქვს შენახვედრი და შევხვდა აქამდეც და ვიცით რა აღნიშნის მანერა კარგი იქნება თუ ასე აღნიშნავთ. ან და სულაც n-1, n, n + 1, ხო? ესეც ამ მომდევნო ნატურალური რიცხვია. რიცხვად შეგვიძლია ჩავთავოთ. და კითხვა არის ახლა ასეთი. აი მე რომ დავუმატო ამ სამ რიცხვს ერთმანეთი. ეჭილები გამოვიყენოთ, რომ გავიჯნოთ ეს რიცხვები ერთმანეთისგან, ხო? იქნება ნატურალური, აი ეს ბოდიში, იქნება მარტივი. აი მარტივი არის. მოდი შევასრულოთ მეგობრებო მოქმედებები. s + n, ეგ არის 3n. დავატებული რიცხვები 1 და 2, 3. აი ამას რომ ვუყურებთ ახლა, უცებ რა უნდა დაინახოთ, ხო? ეგ სამისჯერადი არ არის მეგობრებო? ეს სამისჯერადია პირველი შესაკრები, მეორე შესაკრებიც სამისჯერადია და ჩვენ ვიცით ერთი მარტივი, ძალიან მარტივი იდეის ფორმულირება, რომ თუ შესაკრებებიდან თითოეული იყოფა რაღაც რიცხვზე, მაშინ ჯამიც გაიყოფა ამ რაღაცაზე. ანუ ეს ჯამი იყოფა 3-ზე, ან და უბრალოდ 3-იანი გავიტანოთ ჭრილებს გარეთ. 3-ჯერ რაღაცა არ გაიყოფა 3-ზე? კი, გაიყოფა. ახლა დავფიქრდეთ. თუ 3-ზე იყოფა რიცხვი, შეიძლება ის მარტივი იყოს? კი ბატონო, შეიძლება. ხო? აი მაგალითად თვითონ 3-იანი. 3-ზე იყოფა, მაგრამ არ არის და შედგენილი რიცხვი, ხო? არის მარტივი. მაგრამ აქ ახლა ერთი მომენტია უხროები. 3 მომდევნო რიცხვი როდისმე იქნება 3-იანი? ყველაზე პატარა რიცხვებიც რომ ავიღოთ 1, 2 და 3, მათი ჯამი არის 6. ანუ რა გამოდის?
შეიძლება სამომდევნო რიცხვის ჯამი იყოს 3 ჯერადი და თან მარტივი, მაგრამ ეს ვერ იქნება ნატურალური რიცხვები. ნატურალურ რიცხვებს თუ დავკრებთ, სულ ცოტა 6 მიიღება სამომდევნო ნატურალურ რიცხვს და გამოდის, რომ მარტივი ვერასდროს ვერ იქნება. რატომ? იმიტომ რომ სულ ცოტა 6-ია, თან 3-ის ჯერადია და ახლა 6-ზე დიდი ატოლის 3-ის ჯერადი რიცხვები მარტივი ვერასდროს ვერ იქნება. იმედია გავიგეთ მსგავსი ამოცანის აღხსნა როგორ იქნება საჭირო. მართალია ოქროები ახლა ჩვენ ცვლადზე მოქმედების იდეას აქტიურად ვიყენებთ. და კიდევ ერთხელ გამოვარდები, რომ ცვლადებზე მოქმედები ჯერ აი ასე მეთოდურად არ გაგვივლია ჩვენ და წინსწრებად გვიწევს ცოტა ამათი გამოყენება. მაგრამ თუ ვინმეს არ მოწევს ცვლადების გამოყენება, მოუწევს მაინც შეიყვანოს, სხვა გზა არ აქვს, მით უმეტეს თუ ტექნიკურ სფეროს ემსახურება, ჭირდება ცვლადებზე მოქმედებები. მაგრამ შეგიძლიათ ეს სხვაგვარადაც გააკეთოთ, აი სინჯვის მეთოდით ადგე და დაიწყო რა სამომდევნო რიცხვი, ჯერ ადგე 1 + 2 + 3 განიხილო, მერე 2 + 3 + 4 განიხილო, მერე 3 + 4 + 5 განიხილო და დააკვირდე რომ ეს 6-ია, ეს 9 არის, ეს 12-ია, მიხვდები რომ 3-3-ით იზრდება, ყველა მათგანი 3-ის ჯერადია და აღმოაჩენ კანონზომიერებას მეგობრებო, რომ ვერასდროს ვერ იქნება მარტივი რიცხვი სამომდევნო რიცხვის ჯამი. ანუ სინჯვითაც შეიძლება ამის გაკეთება. პასუხი არის ოქროები, რომ არა, არ შეიძლება იყოს მარტივი. მოდი ახლა შევტიოთ 94-ს. რამდენი ნატურალური n არსებობს, ვთქვათ ჩვენ, ისეთი რომ n + 10 და n + 25 რიცხვებიდან ზუსტად 2 არის სამნიშნა. აქედან მხოლოდ 2, ანუ ზუსტად 2. მოდი, მხოლოდ 2 არის სამნიშნა. ნუ n-ების გვეკითხები არა რაოდენობას იდეაში, მაგრამ ახლა მოდი ასე დავსვათ კითხვაზე დავფიქრდეთ ოქროები. ნუ როდესაც 3 რიცხვი გაქვს მოცემული და 2 მათგანი რაღაც თვისებას უნდა ატარებდეს, რა და რა შეიძლება ხდებოდეს? ან a და b იქნება ამ თვისების მატარებელი, ან a და c, ან b და c, ხო? იდეაში 3 შემთხვევაა რა. ახლა აქაც ჩვენთან მოდი დავფიქრდეთ. სამნიშნა რომ იყოს n + 10 ან n + 25 ან n + 10 n + 25. შეიძლება ეს ასე ხდებოდეს? პირველი შემთხვევა შეიძლება. ანუ n და n + 10 იყოს სამნიშნა და n + 25 აღარ იყოს ოქროების სამნიშნა. როგორ შეიძლება ეს დავალაგოთ? ანუ n-იც სამნიშნაა, ეცნობ n + 10 სამნიშნაა, ხოლო n + 25 იქნება უკვე ოქროები 4 ნიშნა. ახლა ეს თუ შეიძლება ხდებოდეს. აი როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ოქროები n-ის სამნიშნა იყოს, n + 25 სამნიშნა იყოს და მაშინ n + 10 რა გამოდის? n + 10 ხო ყველა ვარიანტში სამნიშნა იქნება? რა თქმა უნდა. ანუ გამოდის მეგობრებო, რომ სამივე სამნიშნა იქნება ამ შემთხვევაში, ამიტომ არ შეიძლება პირველი და მესამე იყოს სამნიშნა. ყველაზე პატარა და ყველაზე მეტი. ახლა დავფიქრდეთ. n + 10 რო იყოს სამნიშნა, n + 25 იყოს სამნიშნა, მაშინ n რა უნდა? მაშინ n უნდა იყოს ორნიშნა. აჰა, კი ბატონო, n უნდა იყოს ორნიშნა. ეგრე შეიძლება. მოდი გავყვეთ ახლა თითოეულ მათგანს და აბა რა მეთოდი იქნება ახლა ყველაზე ისეთი სწრაფი? მოდი ახლა თავს ვერ დავდებ, ახლა დავიწყებ საუბარს კიდევ თუ არა ეს ყველაზე მოქნილი გზაა თქო, მაგრამ
ველაპარაკოთ ჩვენ თავს. აშკარაა, რომ სხვადასხვა შემთხვევა შეიძლება ხდებოდეს, ხო? აი მაგალითად, ენი იყოს სიტყვაზე ვთქვათ 980, ენი იყოს 990, მაშინ n პლუს 25 უკვე 4 ნიშნა იქნება, ხო? რომ დავუმატო 980. ანალოგიურად ხო შეიძლება 981-ზე გვესაუბრა, 982-ზე, მაგრამ აი უნდა მივხვდეთ ახლა რა, აი სულ ცოტა რამდენი ასეთი მნიშვნელობა იქნება. ესე იგი, n რა შეიძლება იყოს, სულ ცოტა n რა შეიძლება იყოს მაქსიმუმ, ხო? უნდა დაუჭიროთ შუალედი ზღვარი ერთგვარად, რომ ეგ პირობა სრულდებოდეს. ამ შემთხვევაში, მოდი ასე ვთქვა, ჩვენ ორი პირობა გვაწყობს და აი პირველი პირობა. რა უნდა ხდებოდეს, რა უნდა იყოს. მოდი დავფიქრდეთ ახლა ასეთ რაღაცა. n 800 იყოს. ივარგებს? ნუ მაშინ n პლუს 25 გამოდის ოქროები 125 და 4 ნიშნა ვერ იქნება. ახლა მე აქ უკვე შევხვდები, რომ n პლუს 25 სულ ცოტა ყველაზე პატარა 4 ნიშნა ხომ მაინც უნდა იყოს. ანუ სულ ცოტა რამდენი შეიძლება იყოს? აი 1000, ხო? 1000-ზე ქვემით n პლუს 25 ფიზიკურად ვერ ჩამოვა. არ არსებობს გამორიცხული. კი ბატონო. მართალია. ოკეი. ანუ გამოდის, რომ აქედან n-ი, ანუ n-ი ვერ იქნებოდა. და n-ი სულ ცოტა გამოდის 975, ხო? აი, მინიმუმ. მინიმუმ ასე მაინც უნდა ხდებოდეს. და მორჩა დამთავრდა? ანუ ახლა 975 გასაგებია მაწყობს, რატომ მაწყობს? ანუ მოდი ვნახოთ, ეს თუ 975-ია, ეს 985, ანუ შესრულდა, ეს სამნიშნა და ეს გამოდის 1000. 4 ნიშნა. მაგრამ რამდენი ასეთი სიტუაცია მაწყობს? 25? თუ 24, ანუ 25 თქვა და n-ი მაწყობს, მე იყოს 976, 977, 978 და ასე შემდეგ სიტყვაზე თქვა 990, 991, 9 და 92, 999 მაწყობს. ნახეთ ახლა. n-ი რომ იყოს 999, n პლუს 10. უკვე იქნება 1009. ანუ n-ი სამნიშნა არ გამოდის. ვა, ანუ რა გამოდის, რა ხდება? n-ი ისეთი უნდა იყოს, რომ n პლუს 10 არ გაგვექცეს და არ გახდეს 1000. ანუ ეს აუცილებლად უნდა იყოს 1000-ზე ნაკლები. ესე იგი n პლუს 10 თუ 1000-ზე ნაკლებია, ანუ ეგ ფაქტობრივად მეორე პირობაა. ანუ n პლუს 10 უნდა იყოს ნაკლები 1000-ზე. ესე იგი n-ი რაზე ნაკლები უნდა იყოს? 990-ზე ნაკლები არ გამოდის? კი, გამოდის. აი n-ი იქნება მაქსიმუმ 999. ანუ აი ამ პირობიდან გამოდის, რომ n-ი მაქსიმუმ იქნება 999. ვიდრე 990 რომ იყოს, უკვე n პლუს 10 გამოდიოდა 1000. ვაუ, ესე იგი მინიმუმ არის პირველი პირობის განხილვისას ვამბობ 975, მაქსიმუმ არის 999. ანუ რამდენი ასეთი n-ი მაწყობს? გაიხსენეთ ოქროები, როგორ ვითვლით 975-დან 999-ის ჩათვლით რამდენი რიცხვია რომ დავთვალოთ? 900 ბოლოს უნდა გამოვაკლოთ პირველი და არ დაგასწროთ, რომ თვითონ 975-იც მაწყობს, ანუ უნდა დავუმატოთ 1. რამდენი გამოდის ახლა ეს შემოშალოს? გამოდის ოქროები 15. აქ ერთგვარი კანონზომიერება არის, აი ამ ორი რიცხვის სხვაობა გამოვიდა, ხო? ანუ პირველ შემთხვევას აკმაყოფილებს მეგობრებო 15 რიცხვი.
და გადავავლეთ კიდევ ერთხელ თვალი და გადავალხავ მეორე სიტუაციაზე. ვიღოთ. ესე დავაკვირდეთ მეორე სიტუაციას რა ხდება, რამდენი შემთხვევა გვაქვს. რა დაპირობა? ნუ ცხადია, ენი უნდა იყოს ნაკლები 100. ნუ ორნიშნა უნდა იყოს, სხვა ენი ყველა ვარიანტში 100 ნაკლებია. მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ n უნდა იყოს n+10 უნდა იყოს სამნიშნა. ანუ გამოდის, რომ მოდი აგერ დავწერე n ნაკლებია 100, ერთი პირობა და n+10 მეტი უნდა იყოს ან ტოლი 100, ხო? მეგობრებო, ანუ სამნიშნა უნდა იყოს, რომ დავწეროთ ეს პირობა. და ამავდროულად n+25-იც უნდა იყოს სამნიშნა. ანუ ესეც მეტი ან ტოლი უნდა იყოს 100. შეგვიძლია ვხვდები ახლა ეს სისტემასავით ამოვხსნათ. ნუ კიდე ცოტა სხვა მიდგომა გავავიწყებთ. ანუ n ნაკლები 100-ზე, ეს 10 თუ გადავა n მეტი ან ტოლია 90-ზე და n მეტი ან ტოლია 75-ზე, ხო? და აქედან აი სამიება რომ შესრულდეს რა უნდა ხდებოდეს? ახლა 90-ზე დიდი თუ არის თავისთავად 75-ზეც მეტი იქნება, ხო? ანუ ეგ ისედაც შესრულებულად ჩაითვლება თუ ზედაპირობა სრულდება. ესე იგი n მეტი ან ტოლი უნდა იყოს 90-ზე და n ნაკლები უნდა იყოს უხრები 100. და ეგ რა არის 90, 91 და ასე შემდეგ 99, ეგ არის მეგობრებო ზუსტად 10 რიცხვი. 90-დან 99-ის ჩათვლით, თუ 100 არ გვაწყობს. ანუ აქ გვაწყობს 10 რიცხვი. ანუ სულ რამდენი რიცხვი გვაწყობს? რა თქმა უნდა, მეგობრებო, სულ გვაწყობს 25. და ეგეთი სიტუაცია მივიღეთ უბრალოდ. მოდი დავაკვირდეთ ახლა 95-ს. ანუ გატყუოთ დიდად არ მომწონს ახლა ისეთი სიტუაცია, მithქვათ ეს მარტივი და რაღაც განსაკუთრებული გამოცდილება რო არ მოაქვს, რომელიც მერე მაინც დასასწავლია, მაგრამ ანუ კომბინატორი გაჩვენ რაღაც ვარიანტების განხილვა სასწავლი გვაქვს, აი ელემენტარულ დონეზე ავტორს აქაც გვაქვს გავს რაღაც არის. ალბათ ნუ რაზე უნდა ყურადღება რომ გავახსოვოთ, ნახოთ დავაკვირდეთ, ესე იგი ამოწერეთ ყველა შესაძლო სამნიშნა, ყველა შესაძლო სამნიშნა, რომელიც ჩაიწერება ერთიანით, ორიანით, ნულიანით. და გვერდით წერია რომ ციფრების გამოვება შესაძლებელია. წესით მეგობრებო, ჩვენ არ უნდა გვჭირდებოდეს მაგის თქვა ციფრების გამეორება რომ შესაძლებელია, ნუ თუ არაფერს არ ვამბობთ, შენ პირობას უნდა მიყვე რა. და ახლა პირობა თუ მეუბნება მე რომ შენ შეგიძლია ერთიანი, ორიანი ან ნულიანი გამოიყენო, აქ იგულისხმება რომ შენ თუ გინდა სამერთიანს გამოიყენებ, თუ გინდა ორერთიანს და ერთ-ორიანს, ნუ რასაც გინდა, მაგრამ უბრალოდ პირობა არ არის თავიდან კარგად ნათქვამი. აქ წერია ერთიანი, ორიანი, წერტილზეა ნულიანი, იგულისხმება რომ სამივე ერთდროულად უნდა გამოიყენო. აი დაკავშირი იგულისხმება, როცა არაფერს აწერა აქ და ნუ მაინც ალბათ აჯობები და ან კავშირი დაეწერა ავტორს, ანუ 1, 2 ან ნულიანით, ანუ ეგ იგულისხმება რომ შეგიძლია სამივე გამოიყენო, ორი მათგანი, ერთი უნდა მიიღო სამნიშნა რიცხვები. რამდენი ვარიანტი არსებობს? ნუ კომბინატორიკის დრო შეიძლება როცა ავხსნით წლის ბოლოს ცოტა სხვაგვარად მოვიქცეთ დავთვალოთ, მაგრამ ახლა აქ სინჯვის მეთოდით გავყვეთ რა. იქნებოდა 0-ით ვერ დაიწყება რიცხვი, ხო? აი 0, 1, 2-ს ვერ დავწერთ და რიცხვი უნდა იყოს ან 1-ით დაწყებული, იქნება გაგრძელება, ეს ან 2-ით დაწყებული იქნება გაგრძელება. თუ 1-ით დაწყებული, ნუ შეგიძლიათ ანუ ნულიანი ერთიანი ორიანს იყენებთ და გავა ყველაზე პატარა რიცხვი იქნებოდა 100. ყველაზე დიდი რიცხვი იქნებოდა მე იქნებოდა 101, 102 და გააგრძელებდი ასე ჩამოწერას რა. ოქროები. ჩამოწეროთ
პრინციპში ავტორსაც მსგავსი მიდგომა აქვს აუყენებდა, ანუ ჩამოწერეთ რა. ანუ მეორე ადგილზე რომ 0 იყო, ეგ ყველა მოვიგეთ. ახლა მეორე ადგილზე რომ ერთიანია, 1-1-0, 1-1-1-1-1-2. მესამე ადგილზე რომ მეორე ადგილზე რომ ორიანია, 1-2-0, 1-2-1-1-2-2. და როცა ორიანით იწყება, იგივე სიტუაცია გვექნება, ხო? 1 2 3 4 5 6 7 8 9. ნუ წესით უნდა იყოს მეგობრებო 18. მოდი პასუხებიანი მოცა უნდა დავთვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. ნუ კაცაც ჩამოწერდი იგივე სტილში, იგივე ვარიანტებში და პასუხი იქნებოდა 18. როგორ შეიძლება სხვანაირად გავაკეთოთ ეს ამოცანა? მოდი არ გეტყვით, ახლა ვარიანტებით ვაკეთებთ ამას. პირველ ადგილის დაკავების ორი ვარიანტია ოქროები, იმიტომ რომ ნულიანის დაწერის უფლება არ აქვს. მეორე ადგილის დაკავების სამი ვარიანტია, მესამე ადგილის დაკავების სამი ვარიანტი და რადგანაც თითოეული ვარიანტი შეიძლება სამნაირად გაგრძელდეს, აგერ პირველი ვარიანტი, მეორეთი, მეორე, მესამეთი, 2-ჯერ 3-ჯერ 3, ანუ 19 იქნებოდა პასუხი. მას მე ვისაუბრებ და ვიტყვით. აი 96-ე. რა ხდება ახლა 96-ე ნომერში? ესე იგი იპოვეთ 6 7 8 3 ციფრისგან შედგენილი ყველაზე დიდი სამნიშნა და ყველაზე მცირე ორნიშნა რიცხვი. ანუ 6-იანი, 7-იანი, 8-იანი გვაქვს. ყველაზე დიდი სამნიშნა რიცხვი რა იქნება? თან თითოეული რიცხვი შედგება განსხვავებული ციფრებისგან. კაი. რომ ჩაწერ სამნიშნავს, აი მაქსიმალური ყველაზე დიდი სამნიშნა რა არის? 8 უნდა იწყებოდეს. მერე 7-იანი და გრძელდებოდეს 2-იანი. და ყველაზე პატარა სამნიშნა, მეგობრებო, რა იქნება? ყველაზე პატარა სამნიშნა იქნება, თუ დავიწყებ 6-იანით, ხო? 6-იანი, მერე 7-იანი და მერე 8-იანი. რაც შეიძლება პატარა ციფრები ჯერ უნდა მოილიო. 2-6 ასე ვიტყვი ავწერო, პირობაში წერია ციფრები თითო-თითო ჯერ მეორდება და ამდგომიდან გამოვაკლებ, მეგობრებო, ახლა ამათ ერთმანეთს, ხო? ბოდიში რავდა. ბოდიში შემეშალა. ყველაზე მცირე ორნიშნა რიცხვი უნდა დავწერო. ბოდიში. ყველაზე მცირე ორნიშნა და ყველაზე მცირე ორნიშნა რომელი იქნებოდა? რაც შეიძლება პატარა ციფრი უნდა დავწერო აქ და აქაც და ათეულებს თანგზე 6 იქნება ყველაზე პატარა, ერთეულებს თანგზე 7. და ავდგები მერე და რადგანაც მათ სხვაობას მეკითხებიან, 866-ს გამოვაკლებ 867-ს. ეგ არის 9, აქ არის ერთი გვაქვს, სირჩება 621 და აქ არის 8. 8-ს რა გამოვიდოდა მეგობრებო პასუხი. მოდი ახლა შევტიოთ 90-ს. 90-ს კი 97-ს. რა ხდება 97-ში? აბა აგერ არის რისი ტოლია უმცირესი სამნიშნა რიცხვი, რომლის ციფრთა ჯამი არის, მოდი აქ პირველი ვერსია 9. ესე იგი სამნიშნა რიცხვი მაქვს A, B, C, ასე. უმცირესი სამნიშნა რიცხვი უნდა მინიმუმი მჭირდება. რა ეს სამნიშნა რიცხვი, თუ ვიცი რომ ციფრთა ჯამი არის 9 + B + 9 C 3-9. თუ ახლა ვაკრები რისი ტოლია უმცირესი სამნიშნა რიცხვი. რა უნდა ხდებოდეს? უმცირესი რომ იყოს, უნდა იყოს რაც შეიძლება პატარა 1, ხო? B-ს უნდა იყოს რაც შეიძლება პატარა 0. და შეიძლება ასეთ პირობებში უმცირეს რიცხვს მივაგნო, კი? შესაბამისად C იქნება ოქროები 8. მორჩა დავთავრდა. გასრავად. C იქნება 8. ახლა ასეთი სიტუაცია გამოდის. ანუ რა რიცხვი ყოფილა ABC? ABC ყოფილა ოქროები 108.
ახლა დავაკვირდეთ მეორე ამოცანა. აი 17 რომ იყოს სუფთაჯავი და მეტი აღარ მინდა რა. აი მინიმუმ რა შეიძლება იყოს რომ სუფთაჯავი a + b + c არის 17. ანალოგიურად ვიწყებთ. a უნდა იყოს რაც შეიძლება პატარა, b-ს უნდა იყოს რაც შეიძლება პატარა, მაგრამ c 9-ც არ ყოფნის აქ რომ დაიწეროს, ხო? იმიტომ რომ 17-ია ჯა. მაშინ b რა უნდა იყოს ერთიანი გაქაჩავს რომ იყოს, ვერა, ერთიანიც ვერ იქნება, იმიტომ რომ მაშინ 1 c უნდა იყოს 15-ის ტოლი, ხო? ჯამში რაც გამორიცხულია, იმიტომ c ციფრია. კაი, ბესმაგივრად რა უნდა იყოს, აი რა უნდა დავწეროთ და აქ მიხვდებით რომ ყველაზე ცოტა რაც შეგიძლია დაწერო ბესმაგივრად ეს მაშინ მოხდება თუ ანუ b არის მინიმალური და b აუცილებლად უნდა იყოს მინიმალური თუ a + c არის მაქსიმალური. და a თუ 1-ია, c ყველაზე დიდი რა შეიძლება იყოს, ხო? იქნება 9. და a თუ 1-ია და c 9, მაშინ რა შეიძლება იყოს b. b იქნება მეკობრეო დანარჩენი რო ციფრად ჩავკომდეს 17-ის ტოლი. და მაშინ b უნდა იყოს 17-ს გამკლებული 1 + 9 10 გამოდის 7. ანუ მეგობრებო, მინიმუმ რა შეიძლება იყოს a, b, c შეიძლება იყოს უფრები 160 სად არის ეს რიცხვი? 19. 79. მაქსიმუმ იგი უკაცრავად პირველ ამოცანაში მინიმუმ იყო, როცა ციფრა ჯამი 9 იყო 108. მოდი შევამოწმოთ მაინც ახლა რამდენად სწორად გამოვთვალეთ, ხო არა უბრალია რამე. იმათება სწორია და მესამეს აღარ დავთვლი ძალიან ისეთი სტანდარტული სიტუაცია გამოდის და აღარ ესეთ უნდა ხდებოდეთ უკვე რაც არის. აი ბატონო, აბა მოდი ნახოთ ახლა 198. კაცრავად. 198, ხო? იქნება 98. რა ციფრით იწყება უმცირესი ნატურალური რიცხვი, რომლის ციფრთან ამრავლი 120-ის ტოლია? ანუ ჩვენ გვაქვს უმცირესი ნატურალური, რა ციფრით იწყება უმცირესი ნატურალური რიცხვი? ისიც არ ვიცით ოქროები ეს 2 ნიშნა, 3 ნიშნა, აი როგორი რიცხვია, ხო? არის რაღაცა ნატურალური რიცხვი და რა ციფრით იწყებაო? რაც შეიძლება პატარა იყოს. ახლა მეგობრებო, ვერც 2 ნიშნავს წერ, ჯერ ვერც 3 ნიშნავს, შეიძლება 4 ნიშნაც გამოვიდეს და ისე არ გამოვიდეს 120, მაგრამ მოდი დავფიქრდეთ, 2 ნიშნა რაც უფრო ცოტა ნიშანი იქნება, ხო იქნება უკეთესი და 2 ნიშნა შეიძლება AB რომ იყოს ეს რიცხვია და რა უნდა ხდებოდეს ციფრთა ნამრავლი უნდა იყოს 120, ანუ A ჯერ B რომ იყოს 120. რა გამოდის? შეიძლება ეს ხდებოდეს? არ დაგვაუწყდეს რომ ციფრები უნდა იყოს აქ ახლა რასაც გამოვიყენებ მე A, B, C, D თუ რა ის იქნება ეს ციფრებია. ქვები A ყველაზე დიდი იყოს 9. B-ც ყველაზე დიდი იყოს 9. და 9 ჯერ 9 რამდენია? 91 არის და 91 არის 120-ის ტოლი. არა. ანუ იმის გამო რომ 2 ნიშნა ვერ იქნებოდა ასეთი რიცხვი. აი 3 ნიშნა რომ იყოს A, B, C. მოდი დავფიქრდეთ. 3 ნიშნა რომ იყოს, მეგობრებო, მაშინ და პირველ და რაც შეიძლება მცირე, ხო, მოგდის ახლა აზრად რომ აი რომ იყოს 1-ის ტოლი. მაშინ B ჯერ C უნდა გამოდიოდეს ოქროები 120 და ბევრი გამოდის არა? ვერ იქნება 1-ის ტოლი, B ჯერ C ხო ნახეთ, აგერ 2 ნიშნა რიცხვი 120 არა.
ახლა რომ იყოს ორიანი A, ანუ იყოს ორიანი B ჯერ C გამოვა უკვე 60, ხო? ასე. ერთი შემთხვევა B C გამოდის 60. და 60 შეიძლება ნამრავში ციფრებმა მოქცეს. სამწუხაროდ არა, უფრო ვთქვი, რომ 60 არის ერთჯერ 60, ორჯერ 30, სამჯერ 20, ну, ყველაზე ცოტა გამოდის 6ჯერ 10 რო იყოს და როგორ საიდან. B და C თუ ციფრებია 10 ვერც ერთი ვერ იქნება. აებად. ანუ ახლა დავფიქრდეთ, 3 შეიძლება იყოს ნამრავლი, სამნიშნა, ხოდი იწყებოდეს სამნიშნა რიცხვი. თუ 3 იქნება, რომ გადაამრავლოთ, მათი ანუ B-ს და C-ს ნამრავლი უნდა გამოდიოდეს 40. და 40 მაძლევს რომელიმე ორი ციფრის ნამრავლი. აი, მოდი ვნახოთ. გავაკეთოთ გამყოფების დასათვლელი სქემა. 1 40 2 20 4 4 10 5 და მორჩა დამთავრდა. ანუ რომელიმე აქედან ბედანდაცედან ერთი ვერ იქნება, მაშინ მეორე 40 უნდა იყოს. ვერც 2 იქნება, ვერც 4 იქნება. და გამოდის მეგობრებო, რომ ეს ციფრები უნდა იყოს 8 და 9. და მინიმალური რა დროს იქნება, თუ რაც შეიძლება დიდი თანრიგი იქნებოდა პატარა ციფრი, ანუ I უნდა იყოს 1, B უნდა იყოს 8 და C უნდა იყოს ოქროებით 9. ასეთი სიტუაცია მივიღეთ. ისე კითხვა რა არის? მოგონის რა ციფრით იწყება? უმცირეს ნატურალურ ციფრს, რომლის ციფრთან ნამრავლი 120 ტოლია. ანუ იწყება, ბოდიში, ერთი კი არა, აგერა ვარ. 3-ია, 3, 3, 8, რა გავაკეთე? აი მე რა გავქენებს. ბოდიში რა 9 შუაში. ბოდიში. რა დავშვი შეცდომა. ანუ ესე იგი 40 როგორ დაიშლებდა 1 40 2 20 4 10 შევცვალოთ 4 10 და 5 8 თუ მეტნაირად აღარ იშლება 6-ზე არ იყოფა 7-ზე არ იყოფა და 8 კი გვიწევი აქ და 5 და 8 იქნებოდა, ხო? და შესაბამისად ყველაზე მცირე რა დროს იქნება, თუ რაც შეიძლება მაღალი თანრიგი იკავებს პატარა ციფრი. აი, იქნებოდა ასეთი სიტუაცია, 3ჯერ 5ჯერ 8. და საწყისი ციფრი რა იქნებოდა? პირველი ციფრი იქნებოდა 3. პასუხი არის 3. ანუ იდეაში ჩვენი სამოცანა როგორ გავაკეთეთ? ისევ და ისევ სინჯვით. მოვსინჯეთ, რომ წამოვყევით ყველაზე პატარიდან. საკმაოდ კაცრი რაოდენობრივი დათვლა. სხვანაირად როგორ შეიძლება ახლა ეს სამოცანა გავაკეთებინა? ალბათ აქცენტირება თავიდან გავაკეთებინა რაზე? აი 120 შეიძლება თუ არა მე დავშალო 3 თანამამრავლად, ისე რომ თითოეული მათგანი იყოს ციფრი. მოდი დავშალოთ 120 მარტივ მომრავლად. თუ ეგ არის 120 არის 2ჯერ 3ჯერ 5. ეგეთი სიტუაცია. და მე რომ გვეფიქრა ახლა თუ შეიძლება ეს 5 თანამამრავლად იშლება ხო მარტივმამრავლად უბრალოდ ისე გავაერთიანო 3 თანამამრავლში რომ 120 მიღებოდეს ნამრავლი და თან ერთ-ერთი თანამამრავლი იყოს რაც შეიძლება პატარა რა. აი, ყველაზე კარგი იქნებოდა აქ თუ ორიანი დამრჩებოდა ცალკე, მაგრამ ორიანი თუ რჩება ცალკე, ეს ხელა რიცხვი რჩება მე გადასანაწილებელი, რომ ციფრებად ვერ გადანაწილდება ორ თანამამრავლად. ამიტომ 3-ს განიხილავდი, 3 თუ იქნებოდა ერთ-ერთი თანამამრავლი, ასე, ეგ 3 თუ არის გამოყენებული, მე 8 და 5, ანუ 2 და 5 უნდა განაწილებულიყო ორ თანამამრავლად და
ისე რომ ციფრები ყოფილიყო ორივე და კი ბატონო ეს შესაძლებელია. და გამოდიოდა რომ რადგან შესაძლებელია არც მაინტერესებს რა იქნება კონკრეტულად, ანუ 3-ით დაიწყებოდა აღნიშნული რიცხვი. 99. ხუთი ნატურალური რიცხვის ნამრავლი არის 9-ის ტოლი. ანუ მოდი, რადგანაც ამოცანაში მე ადაბი გამოყენებულია, ეს ხუთი ნატურალური რიცხვი აღნიშნოთ ასე x1, x2, x3, x4, x5. 9-ის ტოლია მათი ნამრავლი. აჰა, აგერ 9-ის ტოლია უკვე. იპოვეთ a პლუს b თუ a არის ამ რიცხვების ჯამის შესაძლო უდიდესი მნიშვნელობა. ანუ a გამოდის ესე იგი x1 პლუს x2 პლუს ასე არის ამ რიცხვების ჯამის მაქსიმუმ რაც შეიძლება იყოს ეტყობა, სხვადასხვანაირად შეიძლება დავშალოთ ჩვენ ეს მომრავლებად, რომ 9 მივიღოთ ნამრავლში და ჩვენ უნდა შეგვირჩია ის სიტუაცია, რომ a ყოფილიყო რაც შეიძლება დიდი და b ხო ამ რიცხვების ჯამის ესე იგი, b კი უცირესი მნიშვნელობა, ანუ რიცხვების ჯამის შესაძლო უდიდესი მნიშვნელობა, b კი უმცირესი მნიშვნელობა, ანუ ეგ უნდა იყოს მინიმალური. რაც შეიძლება მინიმალური. მოდი დავფიქრდეთ უბრალოდ ახლა ერთ რაღაცას. აი 9 იშლება 3-ჯერ 3. მეტნაირად არ იშლება, ხო? ან 1-ჯერ 9. ორი შემთხვევა უფრო სწორად. ასე. აი რომ გავყვეთ ამ შემთხვევას. გამოდის რომ ორი მათგანი უნდა იყოს 3 და დანარჩენი ნამრავლში 9 გამოვიდეს უნდა იყოს ერთიანი. ხო, გაყოფილიყო 1-ჯერ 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 3-ჯერ 3. აი უნდა ყოფილიყო 4 ერთიანი და 9. ხო? რა გამოდის? მეტი ვარიანტი არის, ოქროები, მეტი შემთხვევა? არა, იმიტომ რომ 9 მეტნაირად არ იშლება. ან იშლება 3-ჯერ 3, ან 1-ჯერ 9 და რადგანაც სულ 5 რიცხვია, კაი, ორი მათგანი გეცოდინე, მაგრამ დანარჩენი 3 ყველა ვარიანტში უნდა იყოს ერთიანი, იმიტომ რომ ნამრავლი არ დაიყვეს, არ შეიცვალოს. ანუ გამოდის რომ ამ შემთხვევაში ჯამი, ანუ რა იქნება? აი, აღარ დავწერ ახლა x1 პლუს x2 პლუს x3, იქნება ჯამი 1 პლუს 1 პლუს 1 პლუს 3 პლუს 3. ეგ არის 9. და მეორე შემთხვევაში ჯამი იქნებოდა 9. რომელია უმცირესი? უმცირესი არის b, რომელია უდიდესი არის a. და ანუ გამოდის რომ ჩვენ რა გვინდოდა a პლუს b გვინდოდა, ხო? ანუ ამ ორი რიცხვის ჯამი გვინდა და შესაბამისად, მეგობრებო, 9 პლუს 13 არის 22. a პლუს b გამოდის ეს. მეგდია მივხვდით რატო დავწერებთ აქ ერთიანი, იმიტომ სხვაგვარად ნამრავლში როგორ მივიღებდით 9-ს, ორი მათგანი უნდა ყოფილიყო ან 3-იანები, ან 1 და 9. და დანარჩენი ნამრავლი რომ არ შეცვლილიყო, რა რიცხვზე გამრავლება არ ცვლის ნამრავლს. რა თქმა უნდა, ერთიანზე. უნდა ყოფილიყვნენ ერთიანები. აი, აბა ამ ჩანაწერის ბოლო ამოცანაც განვიხილოთ, მეგობრებო, ეს არის ასე და მოდით ვიძეთ რა უნდა ახლა ამ ამოცანას. რაღაც საინტერესო ამოცანაა, შემდეგ სხვა თემებზე სულ გადავალთ, კაი ინტერპრეტაციები ექნება და დავაკვირდით. ანუ n არის მთელი რიცხვი. აი x თლიანად არის მთელი. თუ უკვე ჩვენ პირველად გვხვდება, ანუ ეს ეკუთვნის z-ს. მთელი რიცხვები რა არის? ნატურალური რიცხვები 0 და ნატურალურის პირდაპირ რიცხვები. ნატურალურის პირდაპირ რიცხვები. ანუ -1, -2, -3,
და ასე შემდეგ 1 2 3 და ანუ 0 რა უქროები. ანუ ჯერ ჩვენ თელრიცხვებზე ამოხსნები არ მქონია, არ შეხვედრია ამოცანებში, მაგრამ თუ კაი იყოს, აბა რომ რას ცვლის ეს ამოხსნის პროცესში დავაკეთებ. ახლა კითხვა არის ასეთი რა, ხუთი კითხვა მოცემული და შეიძლება იყოს 22, ან 26, ან 35, 54, 60. ნუ დავფიქრდეთ ჯერ ერთ რაღაცას. ეს ასე რომ მოცემული. შეიძლება მისი შეკვეცა და მოდი შეკვეცოთ რა. ისე სწორად ვიგავნე ხას. მოდი შევკვეცოთ ეს შეკვეცება. ანუ იდეაში n-ი რა რჩება? გავამართლოთ გამოსახულება 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ჯერ, 13 შეფარდებული კასტა. ახლა უქმები, ეს მთელი რომ იყოს, კიდე ნატურალური რომ იყოს, გაყოფა ზუსტად უნდა სრულდებოდეს. ესე იგი გამოდის, რომ აქ ზემოთ რომ წერია 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ჯერ, 13 უნდა იკვეცებოდეს კაზი. რა შეიძლება იყოს? შეიძლება იყოს ოქროები, ამ 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ჯერ, 13-ის გამყოფი. ოკეი. მოდი გავყვეთ მაშინ. 22 შეიძლება თუ არა. მაშინ გამოვიდოდა, რომ n-ი მუდრის 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ჯერ, 13 შეფარდებული 22-თან 22 არის 2-ჯერ 11, ორივე შეიკვეცებოდა და გამოვიდოდა, რომ 3-ჯერ, 5-ჯერ, 13 ეფარდება 11-ს და ეგ არ შეიძლება, ხო? უბრალოდ ჩვენ არ გვაწყობს მთელი არ გამოდის. კაი, ანუ 22 ვერ იქნება. შეიძლება იყოს 26? მოდი ვნახოთ. 26 რომ იყოს, მაშინ ნიშნულში ხო? მაშინ ეგ 2-ჯერ 13 იშლება, მეგობრებო. 2-ჯერ 13 იყოს, კი ბატონო, ამაზე იკვეცება. ანუ 26 შეიძლება იყოს. ახლა ანალოგიურად შეიძლება იყოს თუ არა 35. 35 ოქროები არის 3-ჯერ 7 და ეს 7-იანია პრობლემა. 7-ზე რომ არ იყოფა ზედა გამოსახულება 3-ზე კი ბატონო შეიკვეცება. ანუ ესე გამოდის, რომ 35-იც არ შეიძლება იყოს. 54 რომ იყოს, 54 იშლება მომრავლებად 2-ჯერ, 3-ჯერ, 3-ჯერ, 3. ნუ ესეც არ შეიძლება, ხო? არ იკვეცება და ბოლოს დავაკვირდეთ, თუ შეიძლება იყოს 60. მეგობრებო, ნახოთ. 60 იშლება 2-ჯერ, 2-ჯერ, 3-ჯერ 5-ად. და ეს იკვეცება, ეს იკვეცება, ეს იკვეცება და ნუ სამწუხაროდ 1-2-იანი ისე კენდად რჩება. ნიშნულში აღარ იკვეცება მასე გამოსახულება და შესაბამისად ოქროები პასუხი იქნებოდა აქაც არა. არა. ანუ ერთადერთი პასუხი დარჩა. შეიძლება იყოს 26. ასეთ მანერას ჩანაწერისას გაშლებ მაგარი გამოყენება აქვს, მე ახლა არ ამგონია ამოცანას სხვა უფრო მარტივი რაღაც მიდგომა ჰქონდეს, ძალიან სადად უნდა შეგვეხედა პროცესისთვის, მთელი რიცხვი, ნუ ნატურალურ რიცხვს გავს იმ ხასიათით, რომ წილად ნაწილებს არ შეიცავს, ანუ მრიცხველის და მნიშვნელის გაყოფა ერთმანეთზე ზუსტად უნდა მოხდარიყო. მე უბრალოდ გავამარტივე შევკვეცე და შემთხვევები განვიხილე მოცემული 5 შემთხვევიდან, რომელი გვაწყობდა, რომ შეფარდება ზუსტად შესრულებული. კარგით, მოდით აბა ჩვენ დროებით დავშვიდობოთ ერთმანეთს და მომდევნო 10 ამოცანით დავუბრუნდებით, მეგობრებო, ჩვენ ამოცანების გარჩევისას. აბა დროებით.